დღეს გასწავლით რევიუების დამატებას საიტზე. ანუ პროდუქტებზე, რომ ხალხმა შეძლოს რევიუების დაწერა. მაგალითად, აქ მაქვს ერთი პროდუქტი, Shopify template-ის საიტის. და აქ გამოჩნდება რევიუების დაწერა, ვარსკვლავებით შეფასება, სათაური, დასახელება, კომენტარი და მათი იმეილი. მათი იმეილი უბრალოდ სხვას არ გამოუჩნდება, მხოლოდ ჩვენ გამოგვიჩნდება. Snit apps და ვწერთ judge me. აი ამას ვეყენებ მე თვითონაც. ვაწევით install. ისევ install. ახლა დავაინოთ. აქ ჩვეულებრივ ენას ვირჩევთ. რა ენაზე გვინდა რომ იყოს? ესენები არის. ინგლისური გვინდა ჩვენ. პარამეტრების ენაც ინგლისური. Current time, starts, setup. My current theme is default. What's enable? ახლა გადავიყვანს აი აქ. და აქ უნდა ეს გააქტიურებული. აი აქ არის embeds და judge me არის აქ. გააქტიურებული. აქ ასევე სხვა აპლიკაციებიც აქვს. Promote ეს არის affiliate-ის. Countdown timer-ი, ანუ ეს უკვე ტაიმერი არის ფასდაკლებების აქციები როცა არის. აი ეს როგორც ხედავთ, არის judge me-ის. ერთი წუთით სხვა პროდუქტზე შევალ. აი ეს არის პროდუქტი ჩვენი. შაბლონი არის Shopify საიტის. აი როგორც ხედავთ ესე ჩანს. ამებს ვაყენებთ აი აქედან. აქ არის პროდუქტის ის სექცია. ასე ვთქვათ. აქ პროდუქტია და რა გვინდა რომ გამოჩნდეს. აი ესაა პროდუქტის სექცია და აქ რა გვინდა რომ გამოჩნდეს ეგენი. აი აქედან შეგვიძლია add block apps და აი ამ თვითონ იმის რაღაცები შეგვიძლია დავამოწმოთ. ეს არის ტაიმერი, აქ affiliate-ის ფორმა შეგვიძლია გამოვიტანოთ, მაგრამ არ გვჭირდება. აქ რაც გვჭირდება არის ეს ვარსკვლავები, რომელიც უკვე გამოყვანილია add ratings, აი იმას წავშნი, მაგალითად გაქრება აქაც. ახლა დავამატებ add block apps store ratings და გამოჩნდება ის. Review widget-ი არის თვითონ უკვე ხალხს რომ შეიძლება დაწერა reviews-ი, ამაზე ჩვეულებრივ ბოლოში ვაკეთებ ხოლმე. თქვენ შეგიძლიათ ზევით დააყენოთ. Share-ის დაბლა. Add block apps review widget. ვაწვევით აქ saves. დავარეფრეშოთ ახლა საიტი. აი აქ როგორც ხედავთ გამოჩნდა ახლა reviews დაწერა. და ვაწვევით submit review. ამების ფერების შეცვლაც შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ახლა მწვანე ფერი მე ნახდა დამჭირდება, მე თეთრზე დავაყენებ, ვინაიდან შავ ფერებში მაქვს საიტი. დავარეფრეშოთ ეს გამოიტანოს ახლა. როგორც წესი პირველ რიგში ახლა მოვიდოდა მეილზე შეტყობინება რომ მე დავტოვე review ამაზე და ნახდად მე დავტოვე თუ არა ახლა შევამოწმო იმეილს რომელიც გამოვიყენე მეილში არ არის აბა დავარეფრეშოთ აი ახლა გამოიტანა
ახლა მოდით, აი როგორც ხედავთ, დანიელ ქობალია, good quality და ეს კომენტარი. თარიღიც ჩანს. აქ უკვე თვითონ აგენერირებს, რამდენი აქვს შეფასება, ვინ რამდენი შევაფასა და ასე შემდეგ. ახლა მოდით შევცვალოთ ფერები. შევიდეთ აქ, ვაწვევით continue. Continue ესენი უკვე დავაყენეთ, აი როგორც ხედავთ, star color დავაყენებ თეთრზე. Store logo, ესეც ჩვენი ლოგო იყოს. Automatic review requests. როდის მივიდესო? როდესაც მივაო ჩვენი პროდუქტიო, გავგზავნეთ request-ი იმაზეო. შეფასებაზეო. 14 დღე ბევრია. როდესაც მივა გაიგზავნოს ერთ დღეში ან იმ დღესვე. აჰა, 00 მივუწეთ, რომ როდესაც მივად, ეგრევე გაიგზავნოს. ნუ ყველაფერს თავისით გააკეთებს. ასევე იმპორტი შეიძლება თუ dropshipping-ისთვის იყენებთ, აი აქ import reviews დააწვევით. და თვითონ საიტებიდან იმას ძამთ და რეპორტებთ. მაგალითად, AliExpress-დან თუ გაქვთ პროდუქტები, აი ინსტალებ, AliExpress-ი მე არ მაქვს, დავაყენებ ამას, იმპორტს დავაწვევი და ეგ არის. აი Amazon-დანაც იმპორტი შემიძლია, ეთიდანაც იმპორტი, WooCommerce-დან. აი ესე ესენია კიდევ. ამებს არ ვიყენებ მე. აი ეს მაგამდეც მეყენა წავშალე უბრალოდ რომ ვიდეოსთვის გადამეღო. აი ამებს შემიძლია აქედანაც წავშალო published არის ახლა დავაწვევი მაგალითად fake-ია, spam-ი არის თუ რა არის და შემიძლია გავაუქმო ეს კომენტარი. ახლა აქედან შემიძლია ვხედოთ გაქრა ეს ყველაფერი და ესენი თეთრფერში დაიჭდა, მაგრამ ეს ტექსტი აღარ ჩანს აი აქ. ახლა ვცადოთ მაგის შეცვლა. widgets რომელი არის დაყენებული ახლა. ეს pop-up არის, როგორც ხედავთ, კარუსელის ტიპის არის. ესეთი არის კიდევ. ეს გვერდზე რო ჩანდეს. სხვადასხვა ტიპის არის, როგორც ხედავთ. ახლა მე ავირჩევ რომელიმეს. აი ეს კარგად ჩანს მაგალითად. ესეც აი ეს star ratings თეთრი მინდა ვარსკვლავები ტექსტი აქ თვითონ ტექსტი შეცვლა არის ფერების შეცვლა მინდა მე save ტექსტის ფერს არ მოცვლენიებს როგორ ჩანს აქ CSS-ზე თვითონ თაგები დამჭირდება ეს თეთრი არ მოწონს. სხვა ფერი. აი მისის მინდა. about not ყვითელი მაშინ. ყვითელიც მისაღებია. ეს ტექსტი მაინც არ ჩანს. თვითონ აი როგორც ხედავთ გამოჩნდა primary color. ეს შავი. აი ახლა ესე კარგია. save. ახლა იმ ვარსკვლავებსაც დავაყენებ თეთრს. აი ეს. save. აი ეს არის თვითონ ესე ჩაწერის ის. Not circle.
sender name, sender email templates. აქ შეგვიძლია email-ის template-ი შევცვალოთ. აი ესე მივა როგორც წესი. ჩვენი ლოგო თავში. აქ subject-ი. რას ფიქრობთ ამ პროდუქტზეო? აქ სახელი მივა, რასაც შეიყვანენ იქ. გვაინტერესებს თქვენი აზრი. და ესეთი ის არის email-ი. ამეები შეცვლა შეიძლება ესე გამოჩნდება ტელეფონში, ესე გამოჩნდება კომპიუტერში. ახლა გვინდა widget-ებს ვიმუშავოთ. დავთოთ ვიდეოს სატვირთო, ვიდეოს სატვირთაც შეიძლება დავთოთ, მაგრამ გადაიტვირთება საიტი და მე ძალიან ნელად ჩაიტვირთება ხოლმე. კი არ ჩანს ახლა შავი რო დავაყენე. ცოდეთ. მაშინ შეიძლება გამოვიყენოთ. აბა ვნახოთ როგორ არის. refresh. აი ეს კარგად ჩანს. აქედან შეგვიძლია სხვადასხვა რაღაცებიც მომწოდოთ, აი ეს მაგალითად. ეს უნდა გაზარდოთ 5-ზეო. მე შეგნიათ. ფოტოებითაც მესხნეთ. ბარათის ტიპის. compact with pictures. ეს ცენტრში რო იყოს. ესეთი. vertical და ასე შემდეგ. კარტებს გამოვყოფდი მე უფრო აი ესეთი. კარუსელის ტიპი იქნება. pop-up-ი ან პანჯარა რო ხდება მაგლა აი ესეთი მაგალითად. delay რამდენი ხანი იყოს, ეს მგონი პრემიუმ ვერსიის არის უკვე. აი ეს უკვე ფასიანის არის. აი ეს გვერდზე რო იყოს. ესეც მგონი ფასიანისა, კი. ესე ფასიანების არის. დღევანდელი ვიდეო სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და კომენტარებში დატოვეთ რა გაინტერესებთ კიდევ, რაზე ჩავწერო ვიდეო. აბა ნახვამდის.